შეგიმჩნევიათ, რომ არა მარტო დედაქალაქში, მაგრამ არამედ რეგიონებშიც მომრავლებულია ძალიან ბევრი მიტოვებული უპატრონო შინაური ცხოველი, კატაც და ძაღლიც. გამოსავალი ამ პრობლემიდან არის მხოლოდ სტერილიზაცია, იმუნიზაცია და შეკედლება. ეს არის ძაღლი, რომელიც რამოდენიმე წელია უკვე შეკედლებული ყავს, რომელსაც ვაჭრობთ არა მარტო სამეზობლო, არამედ მოხალისეებიც ამ პარკში. მინდა გითხრათ, რომ ძაღლი ადამიანზე 15-ჯერ უფრო სწრაფად მრავლდება და კატა კი 45-ჯერ უფრო სწრაფად. ალბათ წარმოგიდგენთ, ეს რამხელა პრობლემაა და რომ არა სტერილიზაცია, საყოველთაო სტერილიზაცია, საყოველთაო იმუნიზაცია, ალბათ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით. რა თქმა უნდა, დაწყებულია სტერილიზაცია რაღაც ადგილებში თბილისში, მაგრამ რეგიონებში კატასტროფული მდგომარეობაა. რეგიონებში ასე კატასტროფული მდგომარეობაა, იმიტომ რომ არავის არ სურს აჭამოს უპატრონო ძაღლს და კატას და ეს პრობლემა ჩდება იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ მას არ სურთ უბრალოდ მზრუნველობა გამოიჩინონ უპატრონო ცხოველის მიმართ. დავასტერილოთ ეს ძაღლები, ავცრათ ისინი და უბრალოდ მოუწოდოთ მოსახლეობას, უყვარდეს უპატრონო ცხოველები და ხანდახან დააპურონ ხოლმე. და აი ნახავთ, სულ მალე არ მიქნებით ესეთი პრობლემის წინაშე, როგორიც არის მომრავლებული ძაღლები და კატები ჩვენს ქვეყანაში.